პროექტთან დაკავშირებით იყო ნაკლოვანებები და ამიტომ მოხდა შეჩერება, ასე შეაფასა რიონისპირა დასახლების რეაბილიტაციის გაჭიანურებული პროცესი ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილემ მზია გიორგობიანმა. გიორგობიანმა ასევე მასშტაბური პროექტის მნიშვნელობაზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ რიონისპირა დასახლების რეაბილიტაცია ქალაქს ახალ სიცოცხლეს შესზენს. მინისტრის მოადგილემ ასევე წყალტუბოს განაშენიანების პროექტზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ ამ ეტაპზე გენერალური გეგმის შემუშავების პროცესი მიმდინარეობს. ნაკლოვანებები იყო პროექტთან მიმართებაში და ამიტომ იქნა შეჩერებული. ჩვენი პრიორიტეტი არის ზუსტად ესეთი მასშტაბური პროექტების განხორციელება, რომელიც რეალურად ახალ სიცოცხლეს შეიტანს რეგიონში და გადამწყვეტ როლს იმუშავებს. როგორც ქუთაისთან მიმართებაში, ასევე წყალტუბოსთან მიმართებაში, როგორც მოგეხსენებათ, წყალტუბოში დიდი გრანდიოზული პროექტი იწყება. ჩვენი მხრიდან, სახელმწიფოს მხრიდან ვახორციელებთ გენგეგმის შემუშავებას ვიწყებთ და აქედან გამომდინარე ვფიქრობთ, რომ უკვე სწორად დაგეგმილი და განხორციელ სწორად დაგეგმილი ქმედებების მერე უკვე განხორციელება უფრო მეტ ეფექტს მოახდეს.